საღამოშიდობის უყურებთ ღია ეთერს, მე ვარ ჟურნალისტი იხილეთ და დღევანდელ ამბებს თავარ თემებს შეაჯამებენ ჩემთან ერთად ჩემი კოლეგები ნატა ქაჯაია, თამარ გოგესაშვილი. თქვენს მოგესალმებით და კიდევ ერთხელ მშვიდობიანი საღამო თქვენ ჩვენს ტელემაყურებელს. ვიდრე გაცემის ძირითად ნაწილზე ვისაუბრებთ, ძალიან მოკლედ შევაჯამოთ რა ხდებოდა დღეს მნიშვნელოვნად, ჩვენი საუბრის თემა იქნება ტურიზმი, როგორც შიდა, ასევე საერთაშორისო მოგზაურობის მასპინძლობა. დღეს საქართველოს მთავრობამ კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების გაუქმება ეტაპობრივად კიდევ გააგრძელა და ხელისუფლების გადაწყვეტილებით დღეს ხელშესახები რაც გვაქვს, მე შემიძლია ძალიან მოკლედ უთხრა ჩვენს ტელემაყურებელს, 18 მაისიდან გაიხსნება სილამაზის სალონები და ეს ვიცი რომ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მოიხსნება დახურულ და ღია სივრცეში 3 ადამიანის შეკრებაზე დაწესებული შეზღუდვა, თუმცა 10 ადამიანზე მეტი შეკრება იკრძალება ისევ, ასევე ავტომობილით გადაადგილებისას არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ისევ შეზღუდული რჩება, მხოლოდ 2 ადამიანი უკანა სავარძელზე და მძღოლი მხოლოდ საჭესთან. ასევე 18 მაისიდან მოიხსნება საკარანტინო ზონა მარნეულში, თუმცა ეს ჯერ კიდევ გასარკვევია, იმიტომ რომ დღეს, რაზეც ჩვენ ცოტა ხანში ვისაუბრებთ, მაინც გაიზარდა ინფიცირებულთა რაოდენობა. დღეიდან გაიხსნა რუსთავი და გარდაბანი, სხვა ჩვენთაც გუში ქონდა ეთერი, იმ დროს მიმდინარეობდა საგუშაგოს დემონტაჟი. ხო. ასევე 1 ივლისიდან, როგორც ვიცით, საქართველოში ჩვენ უკვე მზად ვიქნებით იმისთვის, რომ უცხოელი ტურისტები მივიღოთ. მანამდე 15 ივნისიდან საუბარი ადგილობრივი ტურიზმის სერვისების მიწოდების მზაობას და მზადყოფნაზე, ანუ ვისაც დრო და შესაძლებლობა გვექნება ამის, შეგვიძლია ჩვენი ქვეყნის მასშტაბით ვიმოგზაუროთ და დავტყვეთ სხვადასხვა რეგიონის ღირსშესანიშნაობებით, თუნდაც უბრალოდ დავისვენოთ ამა თუ იმ რეგიონში, სადაც სურვილი გვაქვს რომ წავიდეთ და ამდენი ხანია სამთვია პრაქტიკულად ამას ვერ ახერხებს ვერ ახერხებენ ჩვენი მოქალაქეები. საერთაშორისო ტურიზმის მიმართულება იყო დღეს ერთ-ერთი მთავარი თემა მთავრობის ხდომაზე. პრემიერმა გიორგი გახარიამ პირდაპირ თქვა, რომ საქართველო უნდა იყოს პირველი ქვეყანა, რომელიც მიიღებს უცხოელ ტურისტებს და ამისთვის ხელისუფლება აპირებს, რომ მათ შეუქმნას უსაფრთხო ეგრეთ წოდებული მწვანე კორიდორი. ამიტომ საინტერესოა, როგორ განვითარდება პროცესები და შევძლებთ თუ არა მართლაც რომ ვიყოთ ერთ-ერთი პირველები, ვინც მიიღებს ტურისტებს. ამ თემას განვაგრძობ სასიამოვნო ინფორმაციით. საქართველო განიხილება იმ 8 ქვეყანას შორის, რომელსაც ისრაელის ხელისუფლება განიხილავს როგორც ტურისტებისთვის უსაფრთხო ქვეყანას. ამის შესახებ გუშინ დაწერა სოციალურ ქსელში საქართველოს ელჩმა ისრაელში და შეგვიძლია რომ დღეს მისგან მოვისმინოთ პირადად. გუშინ გახდება დღეს ცნობილი, ლაშა იქნება გადაცემის დასკვნით ნაწილში ჩვენი სტუმარს, სხვა შორის ბატონმა ლაშამ ხაზი გაუსვა იმას, რომ მოქალაქეების მაღალი პასუხისმგებლობის შედეგად, ექიმების დაუღალავი შრომის შედეგად, მთავრობის 24 საათიანი მუშაობის შედეგად და საზოგადოების წარმომადგენლების ძალისხმევით ჩვენ ეს შევძელით, რომ მწვანე ზონად გამოცხადდეთ ისრაელისთვის და რამდენიმე ქვეყანა 6 თვალწები და მათ შორის ფრიალებდა გუშინ ისრაელის წამყვანი ტელეკომპანიის ეკრანზე საქართველოს დროშა და ეს ძალიან მაგარი რამეა. რა გჭირს ამ დროისთვის, რა ვითარება არის თამარ საქართველოში ინფიცირებულთა მხრივ? უნდა შევაჯამოთ დღის ბოლოს ტრადიციულად ეს 667 COVID ინფიცირებული დადასტურებული შემთხვევა ამ დროისთვის, მათ შორის გამოჯანმრთელებულია 383, გარდაცვლილია 12, დღეს ეს მაჩვენებელი 1-ით გაიზარდა, 91 წლის ქალბატონი გარდაიცვალა, რომელსაც ასევე ჰქონდა თანხმლები დაავადებები, კარანტინის რეჟიმში რჩება 3873 ადამიანი, სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ არის 404 მოქალაქე, უცხოეთიდან გადმოყვანილი არის 3 პაციენტი. რომ გავცდეთ საქართველოს ინფიცირების შემთხვევებით პირველ სამეულში ირაკლი ისევ არის შეერთებული შტატები, ესპანეთი და რუსეთი, თუმცა მონაცემები შეცვლილია გარდაცვლილებთან მიმართებაში, ანუ ამ შემთხვევაში შტატებს მოყვება დიდი ბრიტანეთი და მესამე ადგილზეა იტალია. ასე გებია, გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ სტუმრად გვეყოლება პრემიერ-მინისტრის მრჩეველი რეგიონულ საკითხებში ბატონი სოზარ სუბარი, რომელიც უკვე ელოდება, რაც მოვიწვევთ ჩვენ სტუდიაში და ბევრ საინტერესო საკითხზე ვისაუბრებთ. აქვე დავანონსებ კიდევ ერთ საინტერესო სტუმარს, ზურაბ პოლონიკაშვილს, მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის
გენერალური მდივანი შემოგვერთება, რომელიც ტურიზმის მიმართულებით ასევე ბევრ საინტერესო საკითხს შეეხება. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ გადაცემის ანონსი და გადაცემის ანონსის შემდეგ უკვე გავაგრძელებთ საუბარს. ტურიზმი როგორც ეკონომიკის გადარჩენის ბერკეტი, საქართველოს მსოფლიო ტურისტულ რუკაზე მწვანე ზონად მოინიშნება. პირველი ისრაელია, სადაც ჩვენი ქვეყანა 8 უსაფრთხო სახელმწიფოს შორის დასახელდა. ეპიდემიოლოგების, ექიმების, მთავრობის და ქართული საზოგადოების მაღალი თვითშეგნების დამსახურებაზე ისრაელში საქართველოს ელჩი ისაუბრებს. ლაშა ჟვანიას ღია ეთერი ისრაელიდან. იტალია კრიზისის შემდეგ ქართველი ემიგრანტების ბედი და ინფორმაცია, რომელიც დაზუსტებას საჭიროებს. ექნება თუ არა წლების განმავლობაში იძულებით თვითიზოლაციაში მცხოვრებ ქართველ არალეგალებს იტალიაში ლეგალურად მუშაობის უფლება. რა გეგმაზე მუშაობს იტალიის მთავრობა? დღეს იმედის მაყურებლის პირისპირ იტალიაში საქართველოს ელჩი კონსტანტინე სურგულაძე. ღია ეთერი რომიდან. რთული დღის ბოლოს საუბრობთ საქართველოს ტურისტულ პოტენციალზე და იმ მასტერკლასზე, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ მსოფლიოს აჩვენა. უჩინარ მტერთან ბრძოლაში. დიპლომატები და ქართული ოცნების მთავრობის წარმომადგენლები. ღია ეთერში, იმედზე. მოკლედ, ესპანეთი, იტალია, ისრაელი, ღია ეთერი არის ამ ქვეყნებიდან. ვიდრე წავალთ, ესე ვირტუალურად დისტანციურად ჩავხსნათ სტუმრები. ინფორმაციის მიღებას. ტრადიციულად ინტერაქტივი გავაცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს, როგორ აფასებთ საერთაშორისო ტურიზმისთვის საქართველოს გახსნის გადაწყვეტილებას, დადებითად, უარყოფითად, იაქტიურად მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, ტელეფონის ნომერი მითითებულია ეკრანზე და ტრადიცია კიდევ ერთი, რომელიც გადაცემის დასაწყისში ჩვენ გვაქვს. საკითხები, რომელიც გვაინტერესებს გადაცემის პირველ სტუმრად. ირაკლი, შენ ანონსის ეთერში გაშვებამდე აღნიშნე ბოლნისის შემთხვევებზე და ახლა დაინფიცირებულებზე, ანუ მაყურებელმა გაიგო, რომ გაფართოვდა ბოლნისის კლასტერი, რაც ნიშნავს იმას, რომ შეზღუდვები და რეგულაციების გამკაცრება ამ რეგიონს ჯერჯერობით არ შეეხება სავარაუდოდ, ამიტომ საინტერესო იქნება რას გვეტყვის ამასთან დაკავშირებით ზოზარ სუბარი, მაგალითად შეიძლება თუ არა გახანგრძლივდეს იქ საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი და ასევე საინტერესოა ეპიდკვლევა ისევ მიმდინარეობს და სრულდა თუ რა ვითარება ამ დროისთვის. ჩვენ რადგან სტუმრად გვყავს არა მხოლოდ პრემიერის მრჩეველი, გვყავს სტუმრად ყოფილი სახალხო დამცველი და მე განსხვავებულ თემაზე მაქვს მასთან კითხვა. დღეს საინტერესო გადაწყვეტილება გამოაქვეყნა სტრასბურგის სასამართლომ და სწორედ ამ თემაზე მინდა მოვისმინოთ გასასწორებია. ნაცნობია შენი სფეროა, შენი თემა და შესაბამისად ამ მიმართულებით რა თქმა უნდა გექნება კითხვები. სტუდიაში შეგვიძლია მოვიწვიოთ უკვე გადაცემის პირველი სტუმარი სოზარ სუბარი პრემიერის მრჩეველი რეგიონულ საკითხებში და ბატონი სოზარის ღია ეთერს შემოგთავაზებთ ახლა. საღამოშიდობის, მადლობა, რომ ხართ ჩვენ გადაცემის სტუმარი. კარგი ამბები გვაქვს, მაინც ბევრი ბატონ სოზარ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ინფიცირებულთა რაოდენობა იზრდება, ასევე გვყავს კიდევ ერთი გარდაცვლილი, მაგრამ საერთო ჯამში მაინც მთელი ქვეყნის ძალისხმევა ეხლა მთავრობის მიმართულია იქეთკენ, რომ როგორღაც ტურიზმის მიმართულებით გადაიდგას ნაბიჯები, რაც გარკვეულწილად იქნება ჩვენი ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება. აი პირველ რიგში მინდა რომ დავიწყოთ საუბარი ბოლო მონაცემებით, რა ვითარება გვაქვს ახლა. მარნეული ბოლნისის დღის წესრიგში დადგა, მაგალითად, ცოტა ხნის წინ ამირან გამყრელიძემ დაადასტურა 15 ადამიანის კორონავირუსით ინფიცირების ახალი ფაქტი. ბოლნისის ორ სოფელზეა საუბარი და ის ასევე აღნიშნავს, რომ მოსახლეობის გამოკვლევა კიდევ გაგრძელდება. ანუ ეს რას ნიშნავს? შესაძლოა გადაიდოს ამ ორი მუნიციპალიტეტის გახსნა? პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მივესალმები მაყურებელს. თავიდანვე იყო ორი ამოცანა, ეს იყო მაქსიმალურად შეგვეჩერებინა კორონავირუსის გავრცელება, მინიმალური მსხვერპლი, სასურველია რა თქმა უნდა, როცა ადამიანი არ კვდება, მაგრამ ყოველთვის ეგ ვერ ხერხდება სამწუხაროდ და მეორე ეკონომიკის გადარჩენა, რომელიც პირდაპირ კავშირშია პირველთან პირდაპირ კორელაციაშია, იმიტომ რომ დიდხანს გაგრძელდება ეპიდემიის გავრცელება, დიდხანს ვერ ჩაირთვება ეკონომიკური სიმძლავრეები. რაც შეეხება კონკრეტულად მარნეულსა და ბოლნის, ამ შემთხვევაში ეს ორი მუნიციპალიტეტი მეზობლები კი არის და გვერდი კი არის, მაგრამ აბსოლუტურად განსხვავებული ვითარება, იმიტომ რომ თავიდანვე შევძელით ორივეგან კონტროლი, თუმცა მარნეულში კარგად ჩაიკეტა და პრაქტიკულად მარნეულში ორშაბათს გახსნისთვის მზად ვართ, არაფერი არ შეცვლილა. მეცაც გეტყვით, მე ვაყენებდი წინადადებას და ეპიდემიოლოგებმა თავი შეიკავეს, რომ ერთდროულად გახსნილიყო თქვა რუსთავი და მარნეული და როდესაც მე უკვე მზად ვიყავი, რომ
დავიწყეთ მასობრივი ტესტირება, დღეში 400-500 ტესტი ტარდებოდა მხოლოდ მარნეულში და ყველა იყო უარყოფითი და უკვე ვაყენებდი ხელმეორე დამეყენებინა საკითხი, რომ დღეს უნდა გახსნილიყო მარნეულიც, ამ დროს აი გუშინ წინ ერთი ახალი შემთხვევა ამოვარდა, ეს ქალბატონი არ იყო მარნეულელი, თუმცა მარნეულშიც სახურობდა. ანუ ერთი ახალი შემთხვევის გამო თუ ესეთ მდგომარეობა გამოდის, რომ ანუ ბოლნისში სადაც 15 ახალი შემთხვევა ეს პროცესი გადაიწყო. ვიცოდით, რომ ასე იყო, ბოლნისში ამიტომაც არ იგეგმებოდა. მარნეულში ამ ქალბატონის ყველა კავშირი და კონტაქტი გამოკვლეულია და რამე სახიფათო იქ არ არის. ეხლა ერთეული შემთხვევა ყველგან შეიძლება ამოვარდეს, ხვალ შეიძლება თქვა თბილისში გაჩნდეს, ქუთაისში, მაგრამ ზოგადად ეპიდემია აბსოლუტურად ექვემდებარება კონტროლს მართლა იმ საოცარი გუნდის წყალობით, რომლებიც ამ შემთხვევაში ლიდერები არიან და მთელი მთავრობა და მთელი საზოგადოება, ვინც მიუყვებით მანდ. და რაც შეეხება ბაპატეთ, მაგრამ ბოლნისზე ვიწვი, ბოლნისთან დაკავშირებით ძალიან ცუდია, რომ შემთხვევები გაიზარდა, თუმცა კარგი ის არის, რომ ეს არ არის ამ უცნობი შემთხვევები, ეს არის ერთი და იგივე ჯგუფი, ერთი და იგივე კლასტერი, რომლის შიგნით მოლოდინი იყო და ეს მოლოდინი უბრალოდ ჯობდა ნაკლები ყოფილიყო, მაგრამ ეს მოლოდინი გამართლდა. თუმცა იმის იქით გავრცელების საფრთხეს ნაკლებად ვხედავთ ჯერჯერობით. ანუ ინფიცირების წყარო ვიცით? არა მხოლოდ წყარო ვიცით, არამედ ვიცით ის წრე, რომელშიც მოსალოდნელი იყო ეს ახალი შემთხვევების გამოვლენა და იმ წრეს არ გასცდენია. იქ ახლა მასობრივი ტესტირება ტარდება. იყო გარკვეული წინააღმდეგობა და არის წინააღმდეგობა დღესაც მოსახლეობის გარკვეული ნაწილის მხრიდან, გარკვეულწილად შიშით უყურებენ, უნდობლად უყურებენ, თან ბევრი ვისაც დღეს აღმოაჩნდა, ბევრ მათგანს არ აქვს რამე სიმპტომი, ან აქვს ძალიან მსუბუქი სიმპტომები და ამიტომაც ის განცდა, რომ ნუ რა მოხდა ახლა გრიპი ყველას გვაქვს, ეს ბევრ ადამიანში ყველგან არის და იქაც არის. არა მარტო ჩვენს ყველგან არის თომსოფლიოში, საქართველოშიც, მუშევანშიც, ვთქვათ, არ არის ამ შემთხვევაში გამონაკლისი ეს სოფელი, თუმცა ჩვენ ველაპარაკებით ვარწმუნებთ, რომ მათი თანამშრომლობა და მაქსიმალურად რომ დაუჯერონ ექიმებს და სპეციალისტებს არის მნიშვნელოვანი მათი ჯანმრთელობისთვისაც და იმისთვისაც, რომ არ გადავიდეს თქვათ მეზობელზე, ნათესავზე და ასე შემდეგ. ბატონ სუზა, რეგულაციებზე მინდა გავაგრძელო. თქვენი ოპონენტები ძირითადად გაკრიტიკებდნენ მკაცრი რეგულაციების გამო. გასაგებია, რომ პანდემიასთან დაკავშირებული კრიზისი პირდაპირ არის კავშირში ეკონომიკურ კრიზისთან. აქედან გამომდინარე, ხომ არ განიხილება, რომ ეს რეგულაციები უფრო დაჩქარებულ ვადებში შემსუბუქდეს? ჩვენი ოპონენტები გახკიოდნენ მთელ ხმაზე, რომ შეგვეწყვიტა ფრენების ასწრაფო, გაგვეწყვიტა კონტაქტი ყველასთან, შემოგვეღო საგანგებო მდგომარეობა, კომენდანტის საათი და ლამის დაგვეხრიტა ქუჩაში გამოსული ყოველი ადამიანი. ამას გაჰყვიროდნენ არა იმიტომ, რომ ამის გაკეთება უნდათ, არამედ ისინი იყვნენ დარწმუნებული, რომ აფეთქდებოდა საქართველოში ეპიდსიტუაცია ისე, როგორც ძალიან ბევრ სხვა ქვეყანაში და რომ ჰქონოდათ შემდეგ სათქმელი, რომ აი ჩვენ გვეუბნებოდით, თქვენ არაფერი არ გააკეთეთ და თქვენ ხართ უნიათოები. ეხლა როდესაც ნახეს, რომ საქართველოში ეპიდსიტუაციის კონტროლი მოხერხდა, ну აი ერთ-ერთ საუკეთესო დონეზე თუ სადმე მოხერხდა, ეხლა გადავიდნენ საწინააღმდეგო მხარეს და ну არ გამოურიცხავ, რომ ეხლაც მათი სურვილი იყოს, რომ იქნებ რამენაირად გაიქცეს ეს ეპიდსიტუაცია, თუმცა ის რაშიც გახკივიან, ესეც აბსოლუტურად არარეალისტური და არასწორია. აი მაგალითად განსაკუთრებული ხმაური მოხვა დღემდე იძახენ, აი რა შეზღუდვა არის, როდესაც მანქანაში მხოლოდ 3 უნდა იჯდეს და აქედან არ შეიძლება წინ ვინმე იჯდეს, მაგრამ ესპანეთში მაგალითად მანქანით გამოსვლა შეუძლია ადამიანს, ისე რომ მხოლოდ ერთი შეიძლება იჯდეს. მაშინ ის რა შეზღუდვაა, ხო? სამს აქვს ძალიან ლოგიკური დასაბუთება და ამას შემზე უკეთ ეპიდემიოლოგები განმარტავენ და ისინი ამბობენ, რომ ის რომ წინ არ უნდა იჯდეს და ის რომ უკან უნდა იჯდეს მხოლოდ 2 და თქვათ არა მეტი, ეს არის ну ერთგვარი დაცვა ეპიდემიის გავრცელებისგან. ახლა თუ ეპიდემია ძალიან გავრცელებულია, ბოლომდე ვერ გააკონტროლებს ვერავინ და ამიტომ იყო სწორად ის კაცრი შეზღუდვები. კაცრს ვამბობთ, თორე შევადაროთ ევროპის ქვეყნებს, გაცილებით დემოკრატიულ და გაცილებით დიდარ ქვეყნებს, იმათთან შედარებით ჩვენი შეზღუდვები აბსოლუტურადაც არ ყოფილა მკაცრი. მაქსიმალურად ვცადეთ, რომ შეგვენარჩუნებინათ ყველა ის წარმოება, რომელიც ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით ექსპორტის თვალსაზრისით. მაქსიმალურად ვცადეთ, რომ სოფლის მეურნეობის სამუშაოებს ხელი არ შეშლოდა და ყველაფერი გაკეთდა იმის, რომ ადამიანებს ემუშავათ და მოსავლის მიღება მიდის. აი დღეს მაგალითად თუ სწორად მახსოვს 585 ტონა
მარტო დღეს ბოსტნეული 485 ტონა გადმოვიდა მხოლოდ მარნეულის რაიონიდან. გუშინ 415 და ასე. გეგმაზეც მუშაობთ ყველა მიმართულებით. ეს თალკე მიმართულებაა, მაგრამ დიახ. ვამბობ და ანუ არ ყოფილა ისეთი მკაცრი შეზღუდვები. ქუჩაში ხალხი ჩვეულებრივად დადიოდა მაშინ ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში და ძალიან ჩვენ ბევრ ჩვენს მეზობელთან მხოლოდ მესიჯის გაგზავნის და მესიჯზე პასუხის შემდეგ შეეძლოთ გამოსვლა. იმ მესიჯში უნდა ყოფილიყო რამდენი წუთით გადიოდა, სად მიდიოდა და რამდენი მეტრი, თქვა 300 მეტრზე ვერ წავიდოდა. ბატონ სოზარ, თქვენ ახლა კრიზისული გეგმა ახსენეთ და სოფლის მეურნეობის მიმართულება, აი გლეხებისთვის, ფერმერებისთვის ის დახმარება, რასაც სახელმწიფო მათ სთავაზობს, რას ამბობენ ისინი ამასთან დაკავშირებით, დაინტერესება რამდენად დიდია რა შემთხვევრი წინადადებები მოყვა, ასე ვთქვათ. ესე გაყოფა რო არ გავაკეთოთ გლეხი ფერმერი, მომ დავარქვათ ყველას ფერმერი, ზოგი არის წვრილი, ზოგი საშუალო, მსხვილი ფერმერი. მე გეტყვით აი მართლა იმ ადამიანებისაც, რომლებიც ყოველთვის და ყველა ხელისუფლების ოპონენტები იყვნენ, ფერმერები არიან და ოპონენტები იყვნენ იმაში, რომ ხელშეწყობა არ აქვს სოფლის მეურნეობის განვითარებას. ისინი ამბობენ, რომ მათი ყველა შენიშვნა კი არა, ყველა თხოვნა, ყველა მოთხოვნა არის გათვალისწინებული, ხოლო იმდენად ფართოა მათ მოთხოვნებზე ის პაკეტი, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ, რომ უბრალოდ ამის წარმოდგენაც კი მათ არ შეეძლოთ და იმდენად მნიშვნელოვანია. რაც შეეხება უფრო წვრილ ფერმერს, რომელსაც შეიძლება ქონდეს 9 ჰექტარი, 1 ჰექტარი, 2 ჰექტარი თქვა მიწა, მათთვისაც უზარმაზარი შეღავათებია და უზარმაზარი დახმარება არის, ის რომ დახმარება არის თქვა სარწყავზე, საწვავზე, სათესმასალაზე, უამრავი თემა არის, რომელიც წვრილ ფერმერებს ეხებათ, ხოლო უფრო მსხვილებს აქვთ შანსები, რომ თქვა ტექნიკაზე ხელმისაწვდომობა, სათბურის გაკეთების შანსი, რომ თქვათ რაღაცა ინოვაციური მეთოდებიდან ერგონ პირველად ხდება საქართველოში, როდესაც ერთწლიანი კულტურების წვეთოვანით გასარწყავება იწყება და ეს ნიშნავს, რომ რეალურად ფერმერს აქვს შანსი, რომ მოიყვანოს იმავე ფართობზე, მოიყვანოს ხშირ შემთხვევაში 30-50%-ით მეტი მოსავალი, რაც ახლა მისთვისაც მნიშვნელოვანია და ქვეყნის სასურსათო უსაფრთხოებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით დღეს, როდესაც ასე ჩაიკეტა საზღვრები. ჩვენ დროში ცოტა შეზღუდული ვართ, ამიტომ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ბევრი კითხვა მოვასწროთ და ტურიზმზე მინდა დავაზუსტო და გავიაროთ თქვენთან ეს საკითხი. დღეს პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ საქართველო უნდა იყოს ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც მიიღებს ტურისტებს. მან ახსენა ასეთი ფრაზა, უნდა შეიქმნას მწვანე კორიდორი. აგვიხსენით ჩვენს მაყურებელს, რა იგულისხმება ამაში, რას ნიშნავს უსაფრთხო მწვანე კორიდორის შექმნა, რას ვთავაზობთ ჩვენ საქართველოში ჩამოსულ სტუმრებს? იმის შემდეგ თავრობის ხდომის შემდეგ იყო სპეციალური შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან, სადაც იყო ძალიან ფართოდ წარმოდგენილი ეკონომიკის სამინისტროს მიერ და ტურიზმის დეპარტამენტის მისი ხელმძღვანელის მიერ ხედვა რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მართლა უსაფრთხო ქვეყანა იყოს საქართველოს ტურისტისთვის და არა მხოლოდ ტურისტისთვის, არამედ საქართველოს მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ სწორედ ტურისტი შეიძლება იყოს შემომტანი დაავადების. ხო, ჩვენ გვაქვს ორი ამოცანა. პირველი დავიცვათ ჩვენი ქვეყანა და მეორე ტურისტმა იგრძნოს თავი უსაფრთხო საქართველოში და არა მხოლოდ იგრძნოს. უამრავი თემა არის აქედან, ახლა ყველაფერს ამ წუთში ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ეს არის სამუშაო ვერსიებია, მაგრამ მაგალითად როგორ უნდა გავაკეთოთ ტესტირებები, რა საბუთით უნდა შემოვიდეს ადამიანი, რა უნდა დავახვედროთ, აქ თქვათ მომსახურების კუთხით იგივე დაზღვევა როგორი უნდა იყოს, უამრავი ისეთი დეტალია. სწრაფი ტესტები იქნება აეროპორტში? არა მხოლოდ აეროპორტში, არამედ საქართველოს აქვს სახმელეთო საზღვარიც, საზღვაო საზღვარიც და ყველგან ჩვენ უნდა გქონდეს მაქსიმალურად უსაფრთხო შემოსვლის შანსები. ისევ და ისევ არ გაგცემთ კონკრეტულ პასუხს თქვენს კითხვაზე, თუმცა ამ ყველაფერზე იყო ლაპარაკი ბუნებრივია. შემოგვერთება ზურაბ პოლოლიკაშვილი, მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივანი, რომელიც ასევე ისაუბრებს ამ მიმართულებაზეც, თუმცა ბატონმა ზურაბმა აღნიშნა, რომ საქართველო იქნება პირველი ქვეყანა, რომელიც საზღვრებს გახსნის და ამ მიმართულებით უკვე მიდის ჩვენი ქვეყანა და შესაბამისად ალბათ ყველა ზომა უსაფრთხოების კონტექსტში, რა თქმა უნდა, იქნება დაცული და გათვალისწინებული. ერთ სიტყვით უბრალოდ არსებობს ძალიან ბევრი, რა ვიცი, გაიდლაინი როგორ არის ქართულად, სახელმძღვანელო პრინციპები, რომლებსაც შეიმუშავებს ტურიზმის სოფლიო ორგანიზაცია, რომლებიც უკვე შემუშავებული აქვს ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციას. ყველა მათი ერთობლიობა იქნება გათვალისწინებული. ზოგ შემთხვევაში შეიძლება საკმაოდ რთული შესასრულებელიც იყოს ბიზნესისთვის და დასჭირდება სახელმწიფოს მათ
მხრიდან დახმარება, მაგრამ ჯობია რთული შესასრულებელი და დავიცვათ ადამიანების სიცოცხლე და ჯანმრთელობა და დავიცვათ ქვეყნის იმიჯი და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ იმით, რასაც ვაკეთებთ, წელს ჩვენ გვექნება ტურისტი, ეს არ ჩავარდება მთლიანად, თუმცა უკვე უზარმაზარი დათყმა მიიღო სოფლიო ტურიზმმა და ბუნებრივია მიიღო საქართველომაც და გაისად 2021 წელს ჩვენ დავხვდებით აი მართლა წელში გამართულები, იმიტომ რომ წლევანდელი წელი იქნება ერთის მხრივ შემოსავლის მომტანი და როგორც ტურიზმის და მეორეც უფრო მნიშვნელოვანი კიდე თქვარი კარიბჭე მომავალი წლისთვის. თქვენი გათვლებით ეს იქნება ივნისის თვე? ანუ პროგნოზი როგორია? ივნისი მხოლოდ შიდა ტურიზმისთვის და ივლისიდან უკვე დაიწყება საგარეო, თუმცა ვნახოთ, ამაზეც ყველაფერზე ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ის 6 პუნქტიანი გეგმაც თქვენ ნახეთ, რომ საკმაოდ დაჩქარდა და ბევრი რამე წინ გადმოიწია იმის მიხედვით, თუ როგორია სიტუაციის კონტროლი ქვეყანაში. ბატონ სუზარ, თემიდან გადავუხვალ და დარწმუნებული ვარ ამ საკითხზე გაგვთ ზუსტი პასუხები. ეს ეხება სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას. დღეს კიდევ ერთი გადაწყვეტილება გამოქვეყნდა, რომლის მიხედვითაც სტრასბურგმა არასათანადო მოპყრობის ფაქტი დაადგინა მე-5 დაწესებულებაში 2004-2007 წლებში. მე მინდა გკითხოთ, როგორც ყოფილ სახალხო დამცველს. ეს არ არის ბოლო ერთადერთი შემთხვევა, საკმაოდ ბევრი ასეთი გადაწყვეტილება დაადგინა ბოლო წლებში სტრასბურგის სასამართლომ. პირველ რიგში მაინტერესებს ეს სტატისტიკა მიანიშნებს თუ არა სისტემურ დანაშაულზე, სისტემურ პრობლემაზე. 12,000 евро უნდა გადაუხადოს სახელმწიფომ დაზარალებულებს და ბოლო პერიოდში აღმოჩნდა ისე, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებას 100,000-ობით ევროს გადახდა უწევს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს დაზარალებული მოქალაქეებისთვის. დღევანდელი გადაწყვეტილება ქადაგიშვილები საქართველოს წინააღმდეგ ეს არის სტრასბურგის სასამართლოს მხრიდან აღიარება იმ არაადამიანური პირობების, რომლებიც იყო სასილახსოვრების სისტემაში და მე-5 საპრობელი ამ მხრივ ცნობილი იყო. ამიტომაც მოხდა იქ ამბოხი, სხვათა შორის, რომელსაც 7 ადამიანი უბრალოდ ჩაცხრილეს რომლის დროსაც და იმისა, რომ ადამიანებს არ მკურნალობდნენ და ამიტომ იყო, რომ წლის განმავლობაში 140-150 ადამიანი კვდებოდა წელიწადში, მაშინ როცა ახლა 20-ზე ნაკლებია წლიური გარდაცვალება ციხეში და კლება რამდენია თქვენ ხედავთ 7-ჯერ, 8-ჯერ არის დაკლებული, მაშინ როცა პატიმართა რაოდენობა მხოლოდ 2-ჯერ იყო. და სწორედ ეს არის, რომ ერთი მხრივ არაადამიანური პირობები დადგენილი სასამართლოს მიერ და მეორე მხრივ სასამართლოს მიერ დადგენილი არის, რომ რა ქვია, არაადამიანებს არ მკურნალობდნენ ციხეში და პრაქტიკულად სიცოცხლის უფლება ჰქონდათ წართმეული. რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა ასევე საქმე მეგრელიშვილის საქართველოს წინააღმდეგ, სადაც ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ დაადგინა, რომ წინა ხელისუფლების დროს საქმე ჰქონდა ნარკოტიკების ჩადენას და ჩადებას და შემდეგ ამის არასათანადო გამოძიებას, ანუ სამართლიანი სასამართლოს გამოძიების დარღვევას. მანამდე რუსთავის საქმესთან დაკავშირებით ციხის ბუნტის საქმესთან დაკავშირებით დაადგინა, რომ სიცოცხლის უფლება იყო დარღვეული და არაადამიანურ პირობებში ადამიანების ყოფნა იყო დადგენილი ისევე როგორც ადამიანების წამება. რუსთავის საქმესთან დაკავშირებით დაადგინა, რომ ადგილი ჰქონდა საკუთრების უფლების დარღვევას. პრაქტიკულად არ დარჩა ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციაში მუხლი, რომლის დადგენაც არის დადგენილი თან ერთ არა მრავლობით საქმეზე და ძალიან ბევრ საქმეზე. ეს ყველაფერი არის ნათელი სახე ხელისუფლების, რომელსაც ეწოდებოდა ნაციონალური მოძრაობა. ეს თქვენ რუსთავის საქმეც ახსენეთ, რომელიც სტრასბურგმა თვითონ ეს კომპანია დაუბრუნდა თავის მფლობელს, მაშინ გვახსოვს შეფასებები, რომ მოსამართლეებს შორის ვინც გადაწყვეტილებას იღებდა ნაწილზე ზეგავლენას ახდენს. შესაძლოა მოეხდინა რუსეთს. ასეთ რეაქციები ჰქონდათ, ხო? ამ გუნდის თუ ყოფილი სახელმწიფო გუნდის ლიდერი, რომელიც გაქცეულია ქვეყნიდან, ამბობდა, რომ დასავლეთი კოლონიალური მიდგომებში სადანაშაულებდა და ბევრი ესეთი არაადეკვატური ცოტა განცხადებები გვახსოვს. ამის ფონზე დღეს რა ვითარება გვაქვს პოლიტიკურად ქვეყანაში, ხო? 8 მარტის შეთანხმება, რომელსაც მიყვება მმართველი გუნდი, იქ ჩართული იყო დიპლომატები, ხო? და ყველა რეკომენდაციის შესრულებაზე ამბობს, რომ კი ჩვენ ამას შევასრულებთ. მთავარი ახლა მივიდეთ კენჭისყრამდე და მხარი დაუჭიროთ, ხო ამას? ოპოზიციას აქვს ულტიმატუმი და აქცენტს აკეთებს პოლიტპატიმრებზე. პოლიტპატიმრებზე, რომელზეც მმართველი გუნდი ამბობს, რომ არ ყოფილა საუბარი, ქვეყანაში არ ყოფს პოლიტპატიმრები.
მაგრამ იგივე ევროპიდან, იგივე შტატებიდან კონგრესმენების თუ ევროპარლამენტარების მცირე ნაწილის, მაგრამ მაინც ჩვენ ვხედავთ კომენტარებს, პოზიციას, განცხადებებს, რომელიც არ არის სასიამოვნო მოსასმენი. რეალურად რა ვითარება გვაქვს ახლა ქვეყანაში, იმიტომ რომ ამის ფონზე, ამის პარალელურად მარტო კრიტიკაზე ვარ ვისაუბროთ, მაგალითად ცოტა ხნის წინ ევროკომისიის პრეზიდენტი ესაუბრა საქართველოს პრეზიდენტს და ძალიან მოკლედ გეტყვით შინაარს. საქართველოს ევროკავშირის მნიშვნელოვანი პარტნიორია და ევროკომისიამ მზად არის მომავალში ორმხრივი ურთიერთობები კიდევ უფრო განავითაროს და აქ მთელი რიგი მადლობებია მთავრობის, საკანონმდებლო ორგანოს მიმართ, საზოგადოების მიმართ, პრეზიდენტის მიმართ, მაგრამ ცოტა დაბნეულია ჩვენი საზოგადოებაც. რა უნდა ოპოზიციას დამნაშავების გამოშვება? მოკლედ 8 მარტის შეთანხმება ეს არ არის მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტი, რომელსაც აქვს რაღაც საიდუმლო მუხლები და იმ საიდუმლო მუხლებში წერია, ვინ უნდა გამოვიდეს, ვინ უნდა, რა ვიცი, ვიღაცას ჩახმოხრჩობა, ვიღაცას კიდე მეფე დაღზევება, მსგავსი არაფერი არ მუხლები არ ახლავს, იქ წერია მკაფიოდ, რომ შეიცვლება საარჩევნო სისტემა და ჩვენ მზად ვართ ამას და დარწმუნებული ვარ საქართველოს პარლამენტში მოინახებიან ადამიანები, მოინახება პოლიტიკური ძალები, რომლებიც ერთად შეუძლებთ ამის შეცვლას. მიუხედავად იმისა, ნაციონალური მოძრაობის ის ორი განაყოფი რა სიზამს და რა პოზიციას დაიკავებენ. ისინი უბრალოდ ხედავენ ახლა, რომ მათ არ აქვს საზოგადოებაში მხარდაჭერა და ყველაფერს აკეთებენ, რომ ჩააგდონ ეს მხარდაჭერა, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ისა ჩააგდონ ეს ცვლილებები და ჩააგდონ ახალი მოდელით არჩევნები, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ სხვა დღეს უკვე ოპოზიციური ძალები მხარს დაუჭერენ და შეუძლებთ ამ ცვლილებების დღეს ოპოზიციური, იმიტომ ვთქვი, რომ დღეს ოპოზიციურებში გულისხმობ ადამიანებს, რომლებიც ჩვენგან გავიდნენ, თუმცა არის აქ ირმა-ინაშვილის პარტია, პატრიოტთა ალიანსი, რომლებიც გააკეთეს განცხადება, რომ მხარს დაუჭერენ, იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე ქვეყნის განვითარებისთვის. ნაციონალური მოძრაობა უბრალოდ ხედავს, რომ არჩევნებს წააგებს და ამიტომ ყველაფერს ცდილობენ იმისთვის, რომ რაღაცნაირად დაძაბონ ქვეყანაში ვითარება და მიაღწიონ რაღაცა არეულობას, დელეგიტიმაციას და ასე შემდეგ. რაც შეეხება ჩვენს მეგობრებს და მათ დამოკიდებულებას საქართველოს მიმართ, მათი დამოკიდებულება გამოჩნდა ყველაზე კარგად აი ბოლო პერიოდის ამბებს ვავიღებთ ერთ რამეში, როდესაც საქართველოს უპრეცედენტოდ მცირე დროში უპრეცედენტოდ დიდი ფინანსური დახმარებაზე მიიღო მზადყოფნა და მნიშვნელოვანი ნაწილი ამ თანხის უკვე არის ჩამორიცხული. ეს არის აღიარება ქვეყნის, ეს არის აღიარებული ქვეყნის ეკონომიკური სტრუქტურის სიმტკიცის და ეს არის აღიარებული დემოკრატიული ინსტიტუტების სიმტკიცის. სხვანაირად ეს არ მოხდებოდა და ვერ მოხდებოდა. ძალიან ცუდია, როცა არიან პოლიტიკოსები, არიან ადამიანები ჩვენს მეგობრ ქვეყნებიდან, რომლებიც განსხვავებულად ხედავენ ამას და რა ვიცი ბოლო 8 წელია ერთსა და იმავეს ამბობენ საოცარი იყო, მაგრამ ახლა რო გადავხედეთ მართლა ეგეთი განცხადებები აქვს გაკეთებული თავის დროზე ამ იმედის დაბრუნებაზეც კი აკეთებდნენ განცხადებას, რომ ეს იმედის დაბრუნება თითქოს იყო წართმევა რაღაც საკუთრების უფლების შელახვა, მაშინ როცა ყველაფერი პირიქით იყო. მე არ ვიცი ხა არ აქვს ინფორმაციას ვერ ვიტყვი, რატომ აკეთებენ ამას, რატო ფიქრობენ ასე, თუმცა ფაქტი ერთია, რომ ჩვენ ვართ ერთგული მოკავშირეები ჩვენი დასავლელი პარტნიორების და დარწმუნებული ვარ, რომ მათი ხელისუფლებების და მათი პოლიტიკოსების აბსოლუტური უმრავლესობაც ასე აღვიქვამთ ჩვენ. სხვანაირად არ იქნებოდა ის უპრეცედენტო მხარდაჭერა, რაც ჩვენ გვაქვს. გასაგებია. უნდა გკითხოთ უნის ჰესების კასკადის პროექტთან დაკავშირებით, თქვენ ალბათ იცით ამ პროექტის შესახებ, აჟიოტაჟია მოკლედ ატეხილი, ალბათ მოისმენთ ამ განცხადებებს. უთხარით ჩვენს მაყურებელს რა ზიანი ასარგებელი შეიძლება მოუტანოს ამ პროექტმა რაჭას, რას ეტყოდით? ცხადია, ვიცი ამ პროექტის შესახებ ისე როგორც რა ვიცი, მე მგონი არ არსებობს პროექტი, რომლის შესახებ რაღაც დონეზე მაინც არ ვიცოდი, რაც რეგიონებში ხდება ყოველ შემთხვევაში. ეს არის პროექტი, რომელზეც დიდი ხანია მიდის მუშაობა, 2 წელიწადნახევარი, თითქმის 3 წლის განმავლობაში გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ყოველდღიურად ითხოვდა ახალ-ახალი კვლევების ჩატარება, სანამ არ მიაღწია ამ პროექტმა იმ კონდიციას, როცა გარემოზე ზეგავლენა არის მინიმალური. გარემოზე ზეგავლენა რო არ მოხდეს, ესეთი არაფერი არ ხდება. ის რომ ჩვენ ახლა შენობაში ვდგევართ, ეს შენობა ამ შენობის ადგილზე საძირკველში ოდესღაც იყო ნიადაგი, მაგრამ გადავწყვეტეთ, რომ შენობა აგოშენებია და
ასე ვერ განვითარდება ქვეყანა თუ არაფერს არ ავაშენებთ. ჯერ ზარალზე ვიტყვი, ზარალი არის მართლა მინიმალური, იმიტომ რომ არ კეთდება იქ დატბორება, არ კეთდება იქ დაგუბება, არის უბრალოდ გვირაბებით, თუმცა იმ გვირაბებში გაივლის იმდენი წყალი, რომ ამითი რიონს საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე წყალუხდინარეს არაფერი მოაკლდება და პირიქით წყალდიდობების დროს, როდესაც რიონი მართლა ანგრევს ძალიან ხშირ შემთხვევაში მთელ სოფლებს და ონს და ასე უქმნის საფრთხეს, ეს გვირაბები იქნება მშვენიერი საშუალება იმისთვის, რომ ეს საფრთხე ასევე დავიდეს მინიმუმზე. დაახლოებით 800 მილიონი კილოვატს გამოიმუშავებს წელიწადში და ეს არის ფულზე რომ გადავიტანოთ საქართველოს ამ წუთში არის იმპორტიორი, იმიტომ რომ არ ყოფნის ჩვენ ელექტროენერგია და მატება არის ყოველწლიურად 5-7%, წლევანდელი ხა კოვიდის წლის გამოკლებით და ეს ნიშნავს, რომ ყოველწლიურად 120-150 მილიონი ლარი გადის ქვეყნიდან, ეს მილიონი ლარი ქვეყნიდან კი არ გავა, დარჩება ქვეყანაში. ეს ნიშნავს, რომ იქ განხორციელდება 330 მილიონი ლარის ინვესტიცია, რაც ნიშნავს, რომ ონის ბიუჯეტში ყოველწლიურად დაახლოებით 10-12 მილიონი ლარი შევა. და ონის ბიუჯეტი ამ წუთში არის 1 მილიონი ლარი დაახლოებით ადგილობრივი შემოსავლებით, თუ დავუმატებთ ცენტრიდან გადარიცხულს და ასე შემდეგ, რაც შემდგომშიც დარჩება, ვთქვათ, ეს თანხა 5 მაგდება, 6 მაგდება, მაგრამ არა მეტი და 10 მილიონი, ანუ 10 ჯერ მეტი იქნება მარტო ამ ერთი ჰესიდან ონის ბიუჯეტში აღარაფერს ვამბობ, რომ იქ მოსახლეობა დასაქმდება, როგორც მშენებლობის პროცესში, ისე შემდგომშიც მუდმივად და ეს არის უბრალოდ ჩვენი ენერგეტიკული დამოუკიდებლობისათვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი მინიმალური ზეწოლით ბუნებას. მაყურებელს აქვე ვეტყვი, რომ რაჭაში იმყოფება იმედის კვირა, უკვე მეორე დღეა და ამ ჰესის თემაზე ვმუშაობთ და სპეციალურ რეპორტაჟს კვირა საღამოს 9 საათზე ნახავს ჩვენი მაყურებელი და თავად გამოიტანს უკვე დასკვნას სრულ ინფორმაციასა და რეალურ ამბავს შორის. დაგემშვიდობებით წარმატებებს გისურვებთ და მადლობა თქვენ რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ახლა კი ძალიან საინტერესო სტუმარი გვერდება ქვეყნის ფარგლებთ გარეთ ესპანეთია ღია ეთერში ზურაბ-პოლიკაშვილი, სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივანი. ბატონ ზურაბ, ღამემშვიდობის და მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მაგრამ თქვენ ასეთი რამე თქვით, რომ საქართველოს იქნება პირველი ქვეყანა, რომელიც საზღვრებს გახსნის და ამის მზაობა უკვე არსებობს. მაგალითად ისრაელმა მწვანე ზონად და უსაფრთხო ზონად გამოაცხადა, თითქმის უკვე აქ ვართ მისულები საქართველოს, რაზეც ცოტა ხანში ვისაუბრებთ, რა გეგმა არსებობს, რა რისკები არსებობს და როგორ ხდება სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციაში აი ამ საკითხების გავლა. ახლა ამ ეტაპზე ხართ, დარწმუნებული ვართ ჩვენ ყველა. მოგესალმებით, მივესალმებ მაყურებელს, როგორც გვახსოვს, სადღაც ერთი კვირის წინ ჩვენ ქონა ძალიან პროდუქტიული და საინტერესო შეხვედრა პრემიერთან და ეკონომიკის მინისტრთან და ტურიზმის ადმინისტრაციასთან. ჩვენ შევთანხმდით, რომ უკვე სადღაც მაისის ბოლოს, ივნისის დასაწყისში დავიწყოთ წინამოსამზადებელი სამუშაოები და ეს სამუშაოები მოიცავს იმ ეტაპებს, რომელიც ტურისტმა უნდა გაიაროს სანამ ჩამოვა საქართველოში. მისი რა ეტაპებს გულისხმობთ, ბატონო ზურაბ, აგვიხსენით, რას გულისხმობთ? ჩვენ ვამუშავებთ პროტოკოლს არა მხოლოდ საქართველოს, არამედ 159 ქვეყნისთვის, რომელიც ჩვენი წევრები არიან. პროტოკოლს სახლიდან სახლამდე ეს ერქმევა ამ ეტაპებს, რომელიც ნებისმიერმა ტურისტმა უნდა გაიაროს და ეს იქნება ნორმები, რომელიც სტანდარტიზირებულად ყველა ქვეყანას მიეწოდება რეკომენდაციების სახით, რათა უსაფრთხოდ მოხდეს ტურისტების მიმოსვლა. ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ უკვე რამოდენიმე მსხვილ ავიაკომპანიასთან, სავარაუდოდ ივნისის ბოლოს ისეთი კომპანიები, როგორიც არის ემირატები, კატარის ავიახაზები, ასევე Turkish Airlines-ი დაიწყებენ ფრენებს და მათ შორის ყოველთვის არის საქართველოს გათვალისწინებული. ეს ძალიან იმედის მომცემი და ძალიან კარგი და პოზიტიური ინფორმაციაა ჩვენი ქვეყნისთვის და პლუს ამას დაემატება ის სტანდარტები და ის მიმოსვლის წესები, რომელიც ტურისტმა უნდა დაიცვას და ამ წესების და ამ რეკომენდაციების მიხედვით და მიხედვით განხორციელდება უკვე ტურისტების ნაკადების ჩამოსვლა არა მხოლოდ საქართველოში. ეს არ არის ადვილი პროცესი, იმას გულისხმობ, რომ იქნება დაკავშირებული გარკვეულ მხარდაჭერასთან, თუმცა არ არის შეუსრულებელი და რაღაც
არაჩვეულებრივი დაგვი კონკრეტეთ, თუ შეიძლება ახლა ძალიან ბევრი ადამიანი გვისმენს და აინტერესებთ, ბევრს უნდა მოგზაურობა, ხო ცხადია. რას გულისხმობს ეს წესები, რა წესები უნდა დაიცვან ადამიანებმა? მაგალითად მე გადავწყვიტე რომ წავიდეს ამოგზაუროთ. რა წესები უნდა გავიარო რომ სახლიდან მე შემდეგ სახლში დავბრუნდე? სახლიდან თქვენ რა თქმა უნდა რაღაც სახის ტრანსპორტით უნდა მიხვიდეთ აეროპორტამდე, ამ ტრანსპორტის სხვადასხვა ვარიანტები იქნება გათვალისწინებული. შემდეგ უკვე აეროპორტში გასავლელი ეტაპები აუცილებლად იქნება გარკვეული ტიპის ტესტი. რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე დასრულებული გვაქვს სანიტარული პასპორტის პროექტი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება უახლოეს პერიოდში, უახლოეს 6 თვეში. შემდეგ არის COVID პასპორტზეა საუბარი. ბატონო? ამ COVID პასპორტს გულისხმობთ? COVID პასპორტი და შემდგომ უკვე გარკვეული კონკრეტული წესები სასტუმროში ჰიგიენის და სხვადასხვა ტიპის ნორმატივები მუზეუმებში, პარკებში, დიდ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში და ეს ყველაფერი გავლილი არის კონკრეტულ სპეციალისტებთან, კონკრეტულ კომპანიებთან, ანუ გულისხმობთ ისევ სოციალური დისტანციის დაცვას, მაგალითად პირბადით გადაადგილებას, ეს იქნება ჩვეული წესი, ხო? რა თქმა უნდა, სამწუხაროდ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ამ წესების დაცვა მოუწევს ახალ ტურისტს გულისხმობ იმ ადამიანებს, რომლებიც დაიწყებენ მოგზაურობას. ეს გარდაუვალია სამწუხაროდ, თუმცა ეს იქნება მე ვფიქრობ დროებითი და რაღაც პერიოდში ისევ დაუბრუნდებით ჩვენ და ისევ დაბრუნებით იმ ნიშნულზე, როგორც მოგზაურობდით აქამდე. თქვენ აეროპორტები ახსენეთ და ძალიან მნიშვნელოვანი ერთი დეტალი, პანდემიის დროს გავრცელდა ინფორმაცია, რომ მაგალითად მსხვილი და დიდი ავიაკომპანიები ფიქრობენ, რომ შეცვალონ თვითმფრინავში მგზავრთა გადანაწილების სქემა. ამ საკითხთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ გითხრათ რამე, აი მაგალითად ადგილის გამოტოვებით შეიძლება თუ არა მგზავრობა, ეს დგას დღის წესრიგში? დაკავშირებით, რომელიც ვახსენე, ალბათ არც ერთი ემირატების გარდა ალბათ არც ერთი არ შეცვლის კონფიგურაციას თვითმფრინავის, ვინაიდან ეს აძვირებს ავტომატურად ბილეთის ფასს. ასევე არის მოსაზრება და დიდი დავა პირბადეებით იქნება მგზავრობა განსაზღვრული თუ არა. ზოგი კომპანია ამას გააკეთებს, ზოგი არა, მაგრამ საერთო ჯამში რო ვთქვათ, არ მოხდება თვითმფრინავების კონფიგურაციის შესვლა და ყველაფერი დარჩება ისე როგორც იყო აქამდე. აქედან გამომდინარე დიდად არ შეიცვლება გასაგებია, მადლობა. ბატონ ზურაბ, მინდა გკითხოთ, განსაკუთრებით დაზარალდა მსოფლიო ტურიზმი პანდემიის პირობებში, მაგალითად გასულ წელს საერთო ბრუნვა იყო 1.7 მილიარდი. ხოლო მსოფლიო ტურისტების რაოდენობა იყო 1.4 მილიარდი. საკმაოდ შთამბეჭდავია ეს რიცხვები. რა უნდა გაკეთდეს პირველ ეტაპზე? როგორ ვარაუდობთ, როდის მივალთ ამ ნიშნულამდე ისევ? ჩვენ გვაქვს სამი სცენარი გათვალისწინებული, რომელზეც უფრო კონკრეტულად მუშაობთ. ერთი არის სცენარი, როდესაც ივლისის დასაწყისში მოხდება აღდგენა გარკვეულწილად საერთაშორისო მიმოსვლების. მეორე სცენარი ითვალისწინებს სექტემბერში იგივეს დაწყებას და მესამე უკვე დეკემბრის თვეში. აქედან გამომდინარე ჩვენ საუბარი გვაქვს საშუალოდ მსოფლიოს მასშტაბით გულისხმობ ამას 60-დან 80%-იან კლებაზე. მსოფლიოს მასშტაბით, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამ 1.4 მილიარდ, რომელიც თქვენ ბრძანეთ, სადღაც ვარაუდობთ, რომ იქნება 600 მილიონის ფარგლებში წლის ბოლომდე ტურისტების მიმოსვლა, რაც საკმაოდ დიდი ვარდნა და კლება არის, მაშინ, როდესაც ამ წელს ჩვენ ვარაუდობთ და ამ წელს არავინ არ ვარაუდობდა ის, რაც მოხდა, 4%-იან ზრდას მსოფლიოს მასშტაბით. თუმცა ყოველდღიურად სიტუაციები იცვლება, ქვეყნებს შორის ჩდება ახალი კორიდორების მოგვარების და ესე ვთქვათ, ახალი კორიდორების გახსნის პერსპექტივები და ამის პროგნოზირება დღეს ძალიან რთულია. ჩვენ ამიტომ ამ სამ სცენარს და სამ ვარიანტზე ვფიქრობთ და მუშაობთ და სავარაუდოდ ჩვენი ვარაუდი და პროგნოზი არის ის, რომ საერთო ჯამში ტურისტთა მიმოსვლა შემცირდება სავარაუდოდ 60-70%-ით. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზურაბ, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. წარმატებებს გისურვებთ თქვენს. დიახ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ საქართველო იქნება პირველი ქვეყანა, ამით ჩვენ და საქართველო მოახდენს პოზიციონირებას იმ დიდ კონკურენციაში, რომელიც თავიდან იწყება. ყველა ქვეყანა უკვე მზად არის და ემზადება იმისთვის, რომ თავიდან გაუკეთოს თავის
ქვეყნებს და თავის მიმართულებებს პოპულარიზაცია და აქედან გამომდინარე ის ფაქტი, რომ საქართველოს არის პირველი, რომელიც გახსნის საზღვრებს და მიიღებს პირველ ტურისტებს, ეს ძალიან კარგად პოზიციონირებას მოახდენს ჩვენი ქვეყნის როგორც რეგიონში, ასევე საერთოდ ტურისტულ რუკაზე. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. წარმატებები თქვენ, წარმატებები საქართველოს. ზურაბ პოლოლიკაშვილი, სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივანი იყო ღია ეთერში, ეს ხო ჩართვა ესპანეთიდან. გადავიდეთ შემდეგ სტუმარზე, ბევრი სტუმარი გვყავს, ამიტომ დაახლოებით რეკლამაც უნდა მოვასწროთ და სამ სტუმართან ინტერვიუც. მარიამ ქრივიშვილი, საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გვერდება. ხამემშვიდობის და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოკლედ ტურიზმია დღევანდელი გადაცემის მიმართულება. სად ვართ ახლა? ტურიზმის დეპარტამენტი რა ეტაპზე არის? რა კეთდება იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული მწვანე კორიდორი საბოლოოდ გაიხსნას და დაიძრას უკვე ეს საკითხი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს პირველ რიგში, როგორც მოგეხსენებათ, მიმდინარეობს ძალიან აქტიური მოსამზადებელი პერიოდი იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა შეეგებოს პირველ საერთაშორისო მოგზაურს ივლისის პირველ რიცხვში. ამ ეტაპისთვის ჩვენ ფაქტობრივად უკვე შემუშავებული გვაქვს ყველა ის შიდა რეგულაცია, რომელიც სავალდებულოდ გავრცელდება ტურიზმის ინდუსტრიის ყველა ბიზნესის წარმომადგენელზე, ისევე როგორც თითოეულ ინდივიდუალზე, ეს იქნება განთავსების ობიექტი, ტურისტული გიდი, ეს იქნება ტურისტული ტრანსპორტი თუ კვების ობიექტი. ჩვენ მიმდინარე კვირაში გვქონდა ძალიან აქტიური კომუნიკაცია და სამუშაო ფორმის შეხვედრები ინდუსტრიის თითოეულ წარმომადგენელთან და ვაგრძელებთ ამ შეხვედრებს იმისთვის, რომ უშუალოდ რეგულაციების ფორმირებაში მათი შეტანილი წვლილი იყოს საკმაოდ მაღალი. მეორეს მხრივ მიმდინარეობს საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად ძალიან მკაფიო და ძალიან აქტიური სამუშაო პროცესი იმისთვის, რომ მოხდეს ჩვენთვის სტრატეგიული ქვეყნებს შორის უსაფრთხო ერევნების შეთანხმება. ეს გვიხმარება იმაში, რომ ჩვენი კერძო სექტორისთვის კიდევ უფრო მეტად გავამარტივოთ ის პროცედურები და ის მითითებები, თუ რომელ ქვეყნებზე გააკეთონ აქცენტირება მუშაობის რომელი ქვეყნებია, დაგვისახელეთ თუ შეიძლება? როგორც მოგეხსენებათ, მიმდინარეობს სამუშაო პროცესები. გვაქვს კონკრეტული პროტოკოლები, რის ფარგლებშიც, რა თქმა უნდა, გვიჭირს, რომ ცოტა უფრო მეტ სიღრმეში ჩავიდეთ, თუმცა შეგვიძლია, რომ რამდენიმე ქვეყანა დავასახელოთ. ყველაზე აქტიური ფაზა ალბათ და ყველა ვარაუდობთ, რომ ერთ-ერთი პირველი, რომელ ქვეყანასთანაც შეთანხმება იქნება მიღწეული მოკლე პერიოდში, ეს არის ისრაელი. ისრაელი ყოველთვის გამოირჩეოდა ჩვენი ქვეყნისთვის, როგორც ერთ-ერთი ძალიან სტრატეგიული სამიზნე ბაზარი ტურიზმის სექტორში. ჩვენი კერძო სექტორი იყო ძალიან აქტიური და ჩვენ წლიდან წლამდე გქონდა საკმაოდ შთამბეჭდავი ზრდის ტემპების და თუნდაც აღნიშნული მიმდინარე პირველ ორ თვეში 48%-იანი ზრდა იყო. ასევე მიმდინარეობს აქტიური მუშაობა ჩეხეთში, ავსტრიაში, ისევე როგორც სპარსეთის ყურის ქვეყნებში. ეს პროცესები, რა თქმა უნდა, კომპლექსურია, მნიშვნელოვანია ის ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა, რომელიც ჩვენი პარტნიორ ქვეყნებში ამ ეტაპისთვის არის და შესაბამისად, რა თქმა უნდა, გვიწევს, რომ ძალიან ბევრი ფაქტორი. მარიამ, თუ შეიძლება გითხარით უფრო მეტი რა სახის შემოწმებას გაივლიან ადამიანები, რომლებიც ჩამოვლენ ან თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, ან ქუთაისში, ან სახმელეთო გზებით გადმოკვეთენ საქართველოს საზღვარს. რა იქნება საზღვარზე? რა პროცედურების გავლა მოუწევთ მათ ჯერ საზღვარზე და უკვე შემდეგ ქვეყნის ტერიტორიაზე? ერთის მხრივ მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი საავიაციო სააგენტო, ისევე როგორც გაერთიანებული აეროპორტები ეკონომიკის სამინისტრო, ჩვენ ერთობლივად ვამუშავებთ იმ საერთაშორისო სტანდარტებს, რომლებიც იქნება სავალდებულოდ აღსრულებული ყველა საერთაშორისო აეროპორტში უკლებლივ, რაც იზრუნებს და იქნება გარანტი იმ უსაფრთხოების მაღალი ნორმის, რომელიც აუცილებლად შეეხება ყველა საერთაშორისო მოგზაურს და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს და ყველა იმ ადამიანებს, რომლებიც დასაქმებულები არიან აეროპორტში და აეროპორტებში. რაც შეეხება სხვადასხვა სახის მიდგომებს, ხა ცალსახად დღეს შეგვიძლია რომ ჩვენ ღიად ვისაუბროთ, რომ მიდგომები საერთაშორისო მოგზაურებთან მიმართებაში შეიცვლება, ჩვენ გვექნება კონკრეტული ჩამონათვალი იმ მოთხოვნების, რომლის წარდგენას და დოკუმენტების წარდგენას მოუწევთ საერთაშორისო მოგზაურებს. ჩვენ დღეს გვქონდა პრემიერ-მინისტრთან აღნიშნულ თემებზე შეხვედრა და ფაქტობრივად ყველა მიმართულებით უკვე მიღებულია გადაწყვეტილებები. მე არ მინდა რომ მოვლენებს გავასწრო იქიდან გამომდინარე, რომ შიდა უწყებებში ჯერ კიდევ მიმდინარეობს
ტექსტული დეტალების შეთანხმება და დაზუსტება, ისევე როგორც კერძო სექტორთან და ჩვენ მზად ვიქნებით მომდევნო კვირის დასაწყისში უფრო მეტად სიღრმისეულად ვისაუბროთ, თუმცა ერთს ვიტყოდი, რომ ყველა ის აქტივობა და მოთხოვნები, რომელიც უზრუნველყოფს უსაფრთხოების უმაღლეს ნორმებს და საერთაშორისო აღიარებულ სტანდარტებს იქნება გატარებული ჩვენი ქვეყნის ყველა სახმელეთო საზღვარზე, ეს იქნება სახმელეთო თუ საჰაერო. ქალბატონო მარიამ, სად შეეძლებათ ტურისტებს დასვენება? გაიარეთ თუ არა კონსულტაციები მაგალითად მთაში, ზღვაზე, რამდენად უსაფრთხო იქნება მათთვის დასვენება კონკრეტულ ადგილას? ჩვენი მიზანია, რომ ტურიზმის ინდუსტრია ეფექტურად ერთობლივად ამოქმედდეს საქართველოს ყველა იმ წერტილში და ლოკაციაზე, სადაც მუდმივად იყო ტურიზმი აქტიური, ან ახლა ვითარდებოდა. აქედან გამომდინარე, ეს იქნება ძალიან სამართლიანი პრინციპით გავრცობილი ის რეგულაციები, რომლებიც როგორც გითხარით უკვე ფაქტობრივად შემუშავებულია შიდა უწყებების დონეზე. ეს არის ის მიმართულებები, რომლითაც შეიძლება ყველა ტურიზმში ჩართულ ბიზნესს დაანერგოს სწრაფად და ეფექტურად. ჩვენ როგორც სახელმწიფო ცალკეულად გვექნება და გვაქვს უკვე შემუშავებული პროგრამა, თუ როგორ უნდა ხელი შეუწყოთ კერძო სექტორს, რომ ძალიან სწრაფად მიიღოს აღნიშნული რეგულაციებზე რეაგირება და დანერგოს და აქედან გამომდინარე მე არ მინდა რომ გამოვყო რომელიმე კონკრეტული კურორტი რეგიონი, იქიდან გამომდინარე რომ უკლებლივ ყველა რეგიონი არის ჩვენთვის პრიორიტეტული, იმიტომ რომ როდესაც ტურიზმი საქართველოში ისევე როგორც თავარი წესების დაცვა. მარიამ, ძალიან დიდი ბოდიში შეზღუდული ვართ დროში, ამიტომ ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ. ბევრმა ავიაკომპანიამ დაანონსა ფრენების აღდგენა. საქართველოს მოქალაქეების ბუნებრივია დაიწყებენ მზადებას. ასეთ შემთხვევაში რა ხდება? როდესაც ისინი დაბრუნდებიან მოგზაურობიდან, მოუწევთ მათ ისევ კარანტინში დაბრუნება? 1 ივლისის პერიოდიდან ჩვენ მთავარი ალბათ იმაზე ვისაუბრებთ, რომ როდესაც საუბრობთ უსაფრთხო დერეფნებზე, უსაფრთხო დერეფანი მოიცავს ორ ქვეყანას შორის მიღებულ გადაწყვეტილებას, თუ როგორ მოგზაურობენ ორივე ქვეყნის მოქალაქეები მათსავე ქვეყნებში. ეს ეხება საქართველოში შემომსროლ ტურისტებს, ისევე როგორც გამსვლელ ტურისტებს. შესაბამისად იხვეწება ის ტექნოლოგიები და მიდგომები, თუ როგორ შეიძლება რომ მინიმუმამდე იყოს დაყვანილი ყველა შესაძლო რისკი. აქედან გამომდინარე, ყველაფერი დამოკიდებულია იმ გადაწყვეტილებაზე, რასაც მივიღებთ უშუალოდ მეორე პარტნიორ ქვეყანასთან და თუ კი გვექნება იმის საშუალება, რომ მათ შორის ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს აღარ მოუწიოთ 14-დღიანი სავალდებულო კარანტინი, რა თქმა უნდა, ყველა ეს სტანდარტი იქნება გატარებული. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და დაგვითმეთ და უპასუხეთ საინტერესო კითხვებს. მართალია შეზღუდულები ვიყავით დროში, მაგრამ მნიშვნელოვან საკითხებზე ისაუბრა მარიამ ქრევშუმა. ჩვენ დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ, მანამდე მოკლედ გეტყვით ინტერაქტივს, როგორ აფასებთ საერთაშორისო ტურიზმისთვის საქართველოს გახსნის გადაწყვეტილება. 73% ამბობს, რომ დადებითად, უარყოფითად აფასებს 26.9%. რეკლამის შემდეგ ჩვენ უკვე შემოგვერთება ბატონო ლაშა ჟვანია, საქართველოს ელჩი ისრაელში, გუშინ ძალიან საინტერესო, პოზიტიური და სასიხარულო ინფორმაცია გამოაქვეყნა სოციალური ქსელით. ამაზე ვისაუბრებთ, ასევე კოტე სურგულაძე შემოგვერთება იტალიიდან, გავარკვიოთ რეალურად რაზე მუშაობს იტალიის მთავრობა. დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ შესაძლოა არალეგალებს ლეგალურად დასაქმების შესაძლებლობა მიეცეთ იტალიაში. მოკლედ რამდენიმე წუთში ვართ ღია ეთერში. უყურებთ ღია ეთერს, გადაცემის დასკვნითი ნაწილით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. იტალია, ისრაელი ღია ეთერში. დავიწყოთ ისრაელით, საქართველოს ელჩი ისრაელში ბატონი ლაშა ჟვანია გვერდება, სწორედ მისი ღია ეთერი იქნება ახლა იმედის ეთერში. ღამემშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჯერ კიდევ გუშინ დავაანონსეთ ჩვენ. ბოლომდე არ ქონდა ინფორმაცია მოხერხდებოდა თუ არა თქვენი ჩართვა, მაგრამ ძალიან პოზიტიური ამბავი მივაწოდეთ თქვენზე დაყრდნობით ჩვენს ტელემაყურებელს. საქართველოს იმ 8 ქვეყანას შორის დასახელდა, რომლებზეც ისრაელის მთავრობა მოგზაურებისთვის უსაფრთხო სტატუსის მინიჭებას გეგმავს. ბატონო ლაშა, ძალიან ამაყი ხართ, ვიცით და იქნებოდით. გუშინაც როდესაც ისრაელის ყველაზე რეიტინგული ტელეარხის ეთერში ამ 8 ქვეყანას შორის ფრიალებდა საქართველოს დროშა. ეს სიხარული გავიზიარეთ ჩვენც, მაგრამ ახლა გითხარით უფრო მეტი, რა ეტაპზეა ეს და რამდენად მნიშვნელოვანია და რას ასახავს თვითონ ეს ფაქტი, როდესაც ასეთ ნდობას გვიცხადებს ჩვენი ისტორიული მოძმე ერი.
გამომშვიდობის სირაკლი მივესალმები ტელემაყურებლებს. სიამაყისა რა გითხრათ, ამაყი უფრო იმით ვარ, რომ დღეს თამარობა არის და 800 წელი გვაშორებს თამარ მეფესთან, რომელიც გავლენიანი იყო არა მხოლოდ საქართველოში და სამეზობლოში, არამედ აქაც წმინდა მიწაზე, სადაც მე გახლავართ ელჩი ახლა იერუსალიმში სალადინთან მისი კომუნიკაციის შედეგად მოხდა ქრისტიანებისთვის მთელი რიგი უღელის და ჯარიმების გაუქმება სალადინის მიერ და მისი სახელი კიდევ უფრო მეტად საქართველოს სახელი თამარის საშუალებით კიდევ უფრო მეტად გაითქვა და გავარდა მთელ სოფლიოში. ახლა მოსავლეთში განსაკუთრებით და მინდა ყველა თამარს მეულოცო ჩვენ დღევანდელი დღეს რო არ მეთქვა უხერხულად გრძნობდით სტუდიაში წავს თამარი და გიერთდებით და ყველა თამარს. მადლობა. რაც შეეხება ისრაელის მედიაში გასულ ინფორმაციას, დიახ, იდასტურებთ, რომ ისრაელი განიხილავს საქართველოს ერთ-ერთ ქვეყნად იმ 8 ქვეყანას შორის, რომელიც პირველ და მეორე ფაზისთვის გაიხსნება ისრაელის მხრიდან. პირველი ფაზა იქნება გაცილებით ცოტათი უფრო ადრე, ვიდრე საქართველოს ხსნის თავის საზღვრებს და პირველი ფაზა შემოიფარგლება კვიპროსით და საბერძნეთით ისრაელის მხრიდან. მოლაპარაკებები ამ ორ ქვეყანასთანაც მიმდინარეობს, ჯერჯერობით დასრულებული არც ერთი არ არის ბუნებრივია, იმიტომ რომ ამას ჭირდება შეჯერება პროტოკოლების, უსაფრთხოების წესების, მთელი რიგი რაღაც ტექნიკური და ისეთი მნიშვნელოვანი სპეციალისტების მიერ სამუშაო არის. საქართველოს ნამდვილად მოიაზრება და ეს შემიძლია უკვე თქვენს ეთერში დადასტურებულად გითხრათ, იმიტომ რომ სულ რაღაც საათნახევრის წინ მქონდა კომუნიკაცია ისრაელის ჯანდაცვის სამინისტროსთან და მათ დამიდასტურეს, რომ მეორე ფაზაში მოიაზრება საქართველოს აუცილებლად სხვა რამდენიმე ქვეყანასთან ერთად, თუმცა ისიც მითხრეს, რომ გაცილებით უფრო ადრე იქნება ვიდრე ბევრი ევროპული ქვეყანა ისრაელისთვის. ბატონ ლაშა, საინტერესოა როგორ აპირებს ისრაელი ტურიზმის სექტორის გახსნას. თუ არსებობს უკვე კონკრეტული რეგულაციები, როგორ აპირებენ ხალხმრავალი ადგილების გაკონტროლებას, ვიცით მაგალითად, რომ იერუსალიმში იყრის განსაკუთრებით ბევრი ადამიანი თავს. ასევე ხომ არ არის ცნობილი, ვისთვის და როდის გაიხსნება ისრაელის საზღვარი? საკმაოდ რთული პროცესები მიდის აქაც, შიდა პროცესები ამ საკითხთან დაკავშირებით. მაგალითად დღეს ქალბატონ მარიამ ხრევიშვილის და ჩემი საუბარი იყო ტურიზმის სამინისტროს გენერალურ დირექტორთან და სანამ ქალბატონ მარიამი ჩაერთვებოდა თბილისიდან, მანამდე მოასწრო მან და მითხრა, რომ აი მაგალითად ეხლა გამოვედით ათბილისიდან, სადაც მსჯელობდით საცურაო აუზების გახსნასთან დაკავშირებით და დიდი დავა გქონდა ჯანდაცვის სამინისტროსთან. ეს არის ის პროცესი, როდესაც სამინისტროები თავიანთი პოზიციის გამყარებას ცდილობენ, თუმცა ეკონომიკა, ტურიზმი, ფინანსები სხვა კუთხით მიდიან, ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალისტები ბუნებრივია სხვა და აქ შეჯერება აზრების საკმაოდ რთული არის. ალბათ უნდა ვივარაუდოთ, რომ ერთ-ერთი პირველები ჩვენ ვიქნებით ქართველები, თუ კი უსაფრთხო ზონად გვაღიარებს ისრაელის ხელისუფლება, ასე იქნება, ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმ დინამიკაზე, რომელიც მიდის და აქვე მინდა მართლა პირველ რიგში აღნიშნო ეპიდემიოლოგების, ექიმების, ჩვენი მთავრობის მუშაობა, მაგრამ ასევე მთელი საზოგადოების თვითშეგნება და ყველას მოუწოდოთ ვთხოვო ძალიან, იმიტომ რომ თითოეულ ჩვენთაგანზე დღეს საქართველოში პირზე, მოქალაქეზე თუ არა მოქალაქეზე, ქართველზე თუ არა ქართველზე არის დამოკიდებული, რამდენად ეფექტურად და დროულად გაიხსნება ჩვენი ქვეყანა. დღეს ეს მაგალითად ისრაელში ეს პროცესები მიდის, იცით, როგორც კი არის რაღაც შემსუბუქება, რაღაც გარკვეული აკრძალვების, უკვე ხალხი გამოფენილი არის მაქსიმალურად და გარეთ არის უკვე კომუნიკაციაში არიან ერთმანეთთან და ნაკლებად გვახსოვს უკვე ის წესები და ის სავალდებულო პირობები, რაც უნდა დავიცვათ ამ ეპიდემიის დროს. ეპიდემია გასული ხომ არ არის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ხო ვიცით ტურიზმს, რამდენი სამუშაო ადგილი მოაქვს და რამდენი ადამიანის და რამდენ ოჯახში შეაქვს დოლარი. ამიტომ თითოეულმა ჩვენთაგანმა მართლა ეს უნდა გავითვალისწინოთ და მაქსიმალურად დავიცვათ ყველაფერი იმისთვის, რომ მომავალი დღეების დინამიკა იყოს კლებადი
ეპიდემიის კუთხით. და ასეთ შემთხვევაში იქნება პოზიტიურად დასრულდება ყველა ის მოლაპარაკება, რომელსაც ვაწარმოებთ სხვადასხვა ქვეყნების მიმართულებით მთელი დიპლომატიური კორპუსი. დიდი მადლობა ბატონ ლაშა, როგორც კი შევძლებთ ჩვენ ისრაელში ჩამოსვლას, აუცილებლად გესტუმრებათ ტელეიმედი, იმიტომ რომ ნამდვილად გადასაღებია ის ყველაფერი, რა შრომასაც ჩვენი საელჩო, თქვენი მეთაურობით წელს ისრაელში. დიახ. აქვე მინდა აღვნიშნო განსაკუთრებული თანადგომა საელჩოს მიმართ მთელი ქართველების, რომლებიც ისრაელში იყვნენ ამ პერიოდში. აი დაძაბული 2 თვენახევრის განმავლობაში თანადგომის მეტი მთელ საელჩოს კოლექტივს და შემადგენლობას არ გვიგრძნია ქართველებისგან, იმ ადამიანებისგან, რომლებიც ისრაელში არიან ჩამოსული, ზოგი სამუდამო საცხოვრებლად, ზოგი სამუშაოდ, დროებით, ლეგალურად თუ არალეგალურად და დიდი მადლობა მინდა მათ უთხრა. მადლობა ჩვენგანაც და აუცილებლად ჩვენ ამ ყველაფერს ადრე თუ გვიან როცა შევძლებთ გავაშუქებთ კიდეც და გავაკეთებთ ძალიან საინტერესო რეპორტაჟს. ბატონ ლაშა, წარმატებებს გისურვებთ და მადლობა რომ გვიან საღამოს იყავით ჩვენთან ერთად. ლაშა ჟვანია ისრაელში საქართველოს ელჩი იყო ღია ეთერის სტუმარი. გადავიდეთ ახლა იტალიაში, რომელიც როგორც ვიცი ორივე თქვენგანი სუსტი წერტილია ხო და ერთი სული გაქვთ როდის გამგზავრებით იტალიაში. საქართველოს ელჩი იტალიაში კოტე სურგულაძე გვერდება ახლა ღია ეთერში. ღამემშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენ კი ვიყავით საზღვრების ჩაკეტვის მიუხედავად თქვენთან და იყავით ჩვენი ჟურნალისტის მასპინძელი თქვენ და ნახეთ როგორ ეხმარებოდით საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც აპირებდნენ ამ ძიმე პერიოდში სამშობლოში დაბრუნებას. მადლობა პირველ რიგში თქვენ იმისთვის რომ ასე ზრუნავდით დარჩენილ ემიგრანტებზე, რომლებიც ვერ ახერხებდნენ გარკვეული დროის განმავლობაში სამშობლოში დაბრუნებას, მაგრამ ჩვენ დღეს სხვა თემა გვაქვს განსახილველი, რაზეც დიდი მსჯელობა იყო დღეს საქართველოში, რომ გავრცელდა ინფორმაცია, ეს ემიგრანტებმა გავრცელეს, რომ იტალიის მთავრობამ შესაძლოა მიიღოს გადაწყვეტილება არალეგალები, რომლებიც წლებია უკვე ცხოვრობენ იტალიაში და პირდაპირ ვთქვათ, რომ მათ იძულებით იზოლაციაში, ასეთ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, უწევდათ ცხოვრება, რომ შესაძლოა ლეგალურად მოხერხდეს მათი დასაქმება და ამის უფლება, ცხოვრების და ლეგალურად მუშაობის უფლება მისცეს იტალიის მთავრობამ. რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ, რომ დავაზუსტოთ და უფრო მეტი დეტალი გახდეს ცნობილი ჩვენთვის? ირაკლი, მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მსმენელს, მე ჩემს კოლეგას შევერთები მილოცვაში და მოგილოცავთ ყველას დღევანდელ დღესასწაულს, თამარობას, თქვენს სტუდიაში თამარსაც მილოცავ. დიდი მადლობა. სიმართლე გითხრათ, ყველამ ვიცით, რომ ევროპაში იტალია იყო ის პირველი ქვეყანა, რომელმაც თავის თავზე მიიღო COVID-19 პანდემიის დარტყმა. დღესდღეობით ტენდენცია მიდის გაუმჯობესებისაკენ, შესაბამისად, ორშაბათიდან 18 მაისიდან მოხდება ჯერ კიდევ არსებული შეზღუდვების მნიშვნელოვანი ნაწილის შემსუბუქება, მუშავდება საგანგებო მოდალობები, რათა უსაფრთხოდ გაიხსნას. მე ვარ. მაღაზიები, რესტორნები, სამუშაოს უბრუნდება ბევრი დარგი. 18 მაისის შემდგომ განახლდება ის შედეგები, რასაც გამოიწვევს ზომების შეგრილება და დადებითი ტენდენციების შენარჩუნების შემთხვევაში 1 ივნისიდან შეიძლება გადაწყდეს შეზღუდვების უფრო მეტად შეგრილება. როგორც თქვენ ბრძანეთ, ახალი დეკრეტი გამოსცა იტალიის მთავრობამ. ეს არის COVID-19 პანდემიის მიერ გამოწვეული შრომითი და სოციალური პრობლემების საფასუხოდ. იგი ცნობილია როგორც მაისის დეკრეტი და მას ასევე დაარქვეს რილანჩო, ანუ განახლება, თავიდან დაწყება. ეს არის მასშტაბური დეკრეტი 55 მილიარდიანი დახმარების პაკეტით ეკონომიკის გასაჯანსაღებლად და თავიდან, ესე ვთქვათ, დასაქვეყნად. იგი ეს დეკრეტი გულისხმობს საგადასახადო შეღავათებს და ფინანსურ დახმარებას აქაური საწარმოებისთვის, კომპანიებისთვის, მოქალაქეებისთვის, მაღაზიებისთვის, საწარმოებისთვის, ჯანდაცვის, ტურიზმის, კულტურის და ბევრი სხვა სფეროსთვის. და ეს დეკრეტი ასევე გარკვეულწილად აწესრიგებს დასაქმებულთა, მათ შორის უცხოელ მიგრანტთა ლეგალური დასაქმების, შრომითი ურთიერთობის და მიგრაციის ზოგიერთ საკითხს. იყო ბევრი კამათი იმაზე, რომ აი ეს მიგრაციის თემა ჩართული ყოფილიყო თუ არა ამ დეკრეტში, მაგრამ
პოლიტიკოსების დიდმა ნაწილმა გადაწყვიტა, რომ ეს თემა აუცილებლად უნდა ყოფილიყო ამ დეკრეტში, რომ ცალკე სხვა მიმართულებაზე არ დამჯდარიყო და არ გამოიწვია დაგვიანება არ დაგვიანებულიყო აი ამ დებულებების მიღება. მაგრამ კონსტანტინე, იყო საუბარი იმაზე, რომ ეს დეკრეტი შეეხებოდა მხოლოდ იმ ემიგრანტებს, რომლებიც პანდემიის დროს დარჩნენ იტალიის ქალაქებში. ასია ეს? იცით რა შეასაქმე, ჯერ კიდევ დასადგენია საბოლოოდ და ალბათ ამის შესახებ იტალიის მხარე გააკეთებს ინტერპრეტაციას, თუ ვის შეეხება კონკრეტულად ეს ესე ვთქვათ ეს დეკრეტი აქ იგულისხმება რა თქმა უნდა ქართველებისთვის საინტერესო საკითხი, რომ მათ მიიღონ ლეგალურად ცხოვრების დროებითი ცხოვრების ნებართვა. თუმცა ეს ჯერ კიდე არ არის ნათელი ამ დეკრეტში, ჩვენ ამ დეკრეტს თარგმნით, ვეცნობით, არის საკმაოდ დიდი 500 გვერდზე მეტი არის ეს დეკრეტი და საკმაოდ ისეთი რთული იურიდიული იტალიური ენითაა დაწერილი. თუმცა პირველ რიგში რაც ჩვენ ვნახეთ ამ დეკრეტში არის ის, რომ ის დებულებები, რომელიც არეგულირებს მიგრანტების ლეგალურობას და ეხება მიგრანტებს, საჭიროებს დიდწილად იტალიის მხრიდან ინტერპრეტაციის გაკეთებას. ჩვენ ამის ინტერპრეტაციას ვერ გავაკეთებთ, არ ვართ ამაში კომპეტენტურები, იქნა გამომდინარე. უნებრივი ეს სულ ახალი ამბავია, შესაბამისად ჯერ ეს ასეულობით გვერდი დოკუმენტი უნდა ითარგმნოს, შემდეგ დამატებითი განცხადებები გაკეთდეს და განიმარტოს. მოკლედ დაველოდოთ ჩვენ ამ პროცესს, ახლა ვისარგებლებ შემთხვევით და უფრო კითხავთ როგორ ცხოვრობენ დარჩენილი ქართველები და ასევე რა ხდება თვითონ ეპიდ ვითარებასთან დაკავშირებით. თან დაკავშირებით ორი სიტყვით. ნორმატიული აქტის განმარტება შეუძლია მხოლოდ მის მიმღებ ორგანოს და ისიც გასათვალისწინებელია, რომ ეს დეკრეტი ჯერ კიდევ უნდა დამტკიცდეს პარლამენტში, რათა მან კანონის ძალა მიიღოს. იტალიის მიერ გაკეთებული ოფიციალური ინტერპრეტაციით მერე განისაზღვრება ეს ჯგუფი, რომელსაც შეიძლება ამ დეკრეტის სარგებლობა. რასაც ახლა მეკითხებით, თქვენ იცით რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საელჩოს მჭიდრო კავშირი ჰქონდა დიასპორის წარმომადგენლებთან, 450-ზე მეტი მოქალაქეს დავეხმარეთ, რათა სამშობლოში დაბრუნებულიყვნენ. ამ რთულ პერიოდში საელჩომ დახმარება გაუწია 1900-ზე მეტ თანამემამულეს იქნება ეს. და სამშობლოში ზოგადად 10000-ზე მეტი ადამიანი დააბრუნა საგარეო საქმეთა სამინისტრომ და დიპლომატიურმა სამსახურებმა. ეს გასაგებია, მაგრამ იცით რა გვაინტერესებს? არიან კიდევ მსურველები, ვისაც სამშობლოში უნდა დაბრუნება, მოგმართავენ საელჩო სამთხოვნით. შესაძლოა რომ კიდევ დაინიშნოს რეისი, ვთქვათ რომიდან ამ შემთხვევაში? იახ არის დანიშნული რეისი 22 მაისს განხორციელდება კიდევ ერთი სპეცრეისი, რომელზეც მოთხოვნა მინდა გითხრათ, რომ 85%-ით არის შემცირებული. ადრე თუ იყო 1000-ზე მეტი ადამიანი მომთხოვნი, დღეს არის 200-ზე ნაკლები. ეს განაპირობა ეპიდსიტუაციამ სავარაუდოდ. ეს განაპირობა იმან, რომ სიტუაცია იტალიაში უმჯობესდება, როგორც გითხარით, 18-დან იხსნება ძალიან ბევრი საწარმო, ძალიან ბევრი მაღაზია, იწყება მუშაობა და ქართველებმაც უკვე ბევრმა დაიწყო მუშაობა. შესაბამისად, მათ უკვე აღარ აქვთ ის პრობლემები, რომელიც ჰქონდათ ადრე, მოგმართავს ბევრად უფრო ნაკლები ადამიანი დახმარებისათვის და შესაბამისად, მინდა გითხრათ, რომ ეს დადებითი ტენდენცია, რაც ეხება ამ COVID-19 პანდემიას, აისახება ქართველებს. ბატონო კონსტანტინე, ყველაზე რთული ვითარება იყო იტალიაში. რა ვითარება ამ დროისთვის და ყველაზე მეტად საინტერესოა ასევე, როდის შევძლებთ ჩვენ კიდევ მოგზაურობას იტალიაში? იტალიაში მოგზაურობა ჯერჯერობით არ არის ნათელი, როდის იქნება შესაძლებელი. ცოტა ხანში ალბათ გაიხსნება შიდა ტურიზმი. ხოლო მსჯელობა მიდის ევროკავშირის სხვა ქვეყნებთან ერთად, თუ როგორი ერთიანი მიდგომა უნდა გქონდეთ ტურიზმთან დაკავშირებით. შესაბამისად, ალბათ რაღაც პერიოდის მერე გახდება ცნობილი, თუ როდის იქნება შესაძლებელი იტალიაში ტურისტულად მოგზაურობა. მდგომარეობა დღეს არის ბევრად უკეთესი, სულ საერთო რაოდენობა ინფიცირებულების 223000 აჭარბებს. თუმცა გარდაცვლილების მაჩვენებლით იტალია ისევ მესამე ადგილზეა და ძალიან 31000-ზე მეტი ადამიანი არის გარდაცვლილი, 31368 ადამიანი დღის მდგომარეობით, თუმცა გარდაცვლილების რაოდენობა
რაოდენობა ყოველდღე კლებულობს, დღეს 262 ადამიანი იყო, რაც ძალიან სამწუხაროა, მაგრამ სტატისტიკურად ეს საკმაოდ დაბალი მაჩვენებელი იმასთან შედარებით, რაც იყო ადრე. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჯანმრთელობას და გამძლეობას გისურვებთ. კონსტანტინე სურგულაძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს იტალიიდან რია ეთერში საქართველოს ელჩი იტალიაში. მე მგონი რომ საინტერესო ეთერი გამოგვივიდა, ძალიან ბევრი საინტერესო სტუმარი ყავდა. გაუფეროვანი და ბევრი ახალი დეტალი შევიტყვეთ ტურიზმთან დაკავშირებით. შევაჯამოთ ინტერაქტივი, როგორ აფასებთ საერთაშორისო ტურიზმისთვის საქართველოს გახსნის გადაწყვეტილებას. ასეთი იყო ჩვენი კითხვა. 68.1% ამბობს დადებითად, 22% ამბობს უარყოფითად. ასეთი არის საბოლოო ჯამში შედეგები. ხილობს ესე იგი ხა. ხო, ხილობს რა თქმა უნდა, ეს გასაგებიც არის, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც დამამახსოვრდა სახლიდან სახლში. ბატონი ზურაბის ეს ძალიან საინტერესო ჩართვა იყო ნამდვილად. მნიშვნელოვანი იყო. თამარ, გილოცავთ კიდევ ერთხელ თამარობას და კიდევ გილოცავთ ვაჟის დაბადების დღეს, რომელიც უკვე დადგა, ხო? ძალიან დიდი მადლობა. უბრალოდ ვერ მივლოცა ორშაბათამდე, იმიტომ რომ წინ იმედის კვირაა და შენთვის სამუშაო დღეებია. დამშვიდობთ ჩვენს მაყურებელს. ნახვამდის მადლობა რომ ეთერი გამოვიდა, ხო? თქვენცაც საინტერესოა. წარმატებები თქვენ კიდევ ბევრჯერ შევხვდებით ჩვენს ტელემაყურებელს ეთერში ერთობლივად. არ დაგავიწყდეთ იმედის კვირა, რომელიც კვირა საღამოს 9 საათზე დაიწყება და ჩვენ სამივე და ჩვენი გუნდის სხვა წევრები მუშაობთ იმისთვის, რომ ნახოთ საინტერესო რეპორტაჟები. კვირა საღამომდე დაგემშვიდობებით სამივე. მადლობა რომ გიყურეთ ნახვამდის.